ხაშურის მუნიციპალიტეტში ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა ხმა მეათე საარჩევნო უბანზე მისცა. გიორგი გურასპაშვილი არჩევნებზე ოჯახის წევრებთან ერთად მივიდა. ხმის მიცემის პროცედურის დასრულების შემდეგ მერობის კანდიდატმა განცხადება გააკეთა და თქვა, რომ ის მეორე ტურში კონკურენტს დაამარცხებს. ჩვენო უბანზე მოვიდა ჩემს ოჯახთან ერთად. რა თქმა უნდა, ხმავივეცი ქართული ოცნების კანდიდატს და ხმავივეცი ხაშურის მუნიციპალიტეტის მომავალ განვითარებას.